სოფელ ჩაქვის მეორე საჯარო სკოლას ჯემალ არძენაძის სახელი მიენიჭა. 20 წლის ჯემალ არძენაძე 1992 წელს აფხაზეთში საქართველოს ერთიანობისა და მთლიანობისთვის ბრძოლაში დაიღუპა. მხედრული მამაცობისთვის იგი სიკვდილის შემდეგ დააჯილდოვეს. არძენაძე სოფელ ჩაქვის მეორე საჯარო სკოლაში 7 წლის განმავლობაში სწავლობდა. სკოლისათვის მისი სახელის მინიჭების საზეიმო ღონისძიებას ოჯახის წევრებიც ესწრებოდნენ. ჯემალ არძენაძის სახელის უკვდავ საყოფად სასწავლებლისთვის მისი სახელის მინიჭების ინიციატივა სკოლის ადმინისტრაციას ეკუთვნის. შესაბამისი განკარგულება საქართველოს განათლებისა და მეცნიერების მინისტრმა გამოსცა. იმ დღიდან მე ცოცხლათვლი არა კდარიდა. დღეს უკვე ჩემმა საქართველომ დააფასა მგონი ამაგი და მინდა რომ ჩემ საქართველოს ჰქონდეს მუდამ შვიდობა. ჩატვალა მიზად შეწოლილად რო იმ პატარა ახალგაზრდა გმირის სახელი, რომელმაც იბრძოლა საქართველოს დამოუკიდებლობისათვის, რომელმაც თავისუფლებისათვის იბრძოლა და დაიღუპა, რომელიც სწავლობდა ჩვენ სკოლაში გარკვეული წლების განმავლობაში და გამოირჩეოდა დიდი სითბოთი სიყვარულით, პატრიოტობით გამოირჩეოდა, სპორტის სიყვარულით, მშობლებისა და მეგობრების სიყვარულით, აი ამ ახალგაზრდის სახელის უკვდავყოფა გვინდოდა, რომ ყოფილიყო. დღეს ერთ-ერთი გამორჩეული ვაჟკაცის ჯემალ არძენაძის სახელი მიენიჭა ჩაქვის ნომერ მეორე სკოლას. ბუნებრივი ეს ერთი სხვი არის ძალიან სასიამოვნო, მაგრამ სკოლას უფრო მეტ ვალდებულებას ანიჭებს, იმიტომ რომ განსხვავებით დავშვათ, თუნდაც წინა პერიოდისაგან უფრო მობილიზებული უნდა იყვნენ.